გამარჯობათ მეგობრებო, დღეს აი ჩემ ორ დაიკოს, ერთი დიდია, ერთი ჩემზე პატარა. ეს არის 11 წლის, ეს 6 წლის გახდა. მე ცვრის ვარ. ანუ დავეჯიბრები რაღაცა უნოში, ასევე სასროლში განახებთ. აი ამ სასროლში, აი ამ სასროლში. და აგებული გვაქვს უკვე. და ერთ რამეში, მოდი იყოს ჯენგა. არა, ჯენგა. ჯენგა და იმაში, ჯენგა. წყალის გამოსხმევაში. არა, ჯენგა, და ვინც არ იცის. დავიწყებთ ვიდეოს, სანამ დაგვაფოლოვეთ. არა, რა დაგვაფოლოვეთ, დაგვალაიქეთ. ეხლა მე ავიღებ, რადგანაც მე ვარ ახლა მთავარი. განახებთ, ეხლა მე დავარიგებ და მე ავიღებ და განახებ ჩემ კარტებს. კარგი, მე აჩახილი მქონდა მაგამდე. და ვარიგებ ჩვიდ-ჩვიდს. 1 2 3 4 5 6 7. აიღეთ თქვენ ერთად ხართ. ერთად. არა, რა, ერთად, არა, ერთად. და მე 1 2 3 4 5 6 7. ცოტა მე მეჭირება, ცოტა შენ. ეხლა ამას დავდებთ. აი აგერ უნოს. პირველ რიგში რა მე არც ისე კარგი რაღაცები მაქვს, მაგრამ ის. ეხლა ჩამოვდოთ უნოს ერთ-ერთი ყვითელი, რა განახებ? ყვითელი შვიდიანი. მარიამ! აი, ბოდიში. მოდი. ვაუ, უკვე ვნახე შენ ის გაქვს. აი ჩემი კარტები მეგობრებო. კაი, პირველი მოდი თქვენ დაიწყეთ, იმიტომ რომ არ მე დავიწყებ, იმიტომ რომ ერთი ვარ. მოდი, რა. მე ჯერ ჩამოვდებ. მოდი იყოს აი ეს რძა. გიორგი, ნუ ფარავ, ცოტა თორე ვერ ხედავ რას დებ და რა არ დებ. აი ეს იყოს. დავდები ხუთიანი ვაიმე! ჩამომეყარა. ჩემ ჯერია? ხუთიანი დავდები. ხო, თქვენი ჯერია. ხუთიანი? არა, ჩამოვდე უკვე. შენ გააქვს კიდევ ხუთი. ხუთიანი. ხუთიანი მე აღარ მაქვს. ანუ ჩემ ჯერია? ცისფერი. ამ აქ ცისფერი. ორი პლიუსი, გოგოებო. გოგოებო, ორი პლიუსი. ცხოვრება მარტივი არ არის. ეს ბავშვი ხალხო, ჩემზე ძლიერია. ანუ მე ოთხი კარტი უნდა ავიმატო. მომაწოდეთ რამე არ შემილია. ოი, არა, არა ნახო, არა. ორი, ორი, სამი, ოთხი. აი ეს ოთხი კარტი ჩემი ჩემი ჯერია. აუ, ყველა ერთი ფერი. ფეხლები გაქვს. ეხლა ისევ ჩვენი ჯერია. What a sigma bro. და ერთი წუთი. აი მე ხალხნო დამადუღეს. კაჩე. კაჩე. ხალხნო ეხლა აი ეს კარტები მაქვს მე. ყველაფერს ხედავ გიორგი რა. კაჩე. ეს კარტები მაქვს რა. ახლა მე ვძებნოთ. ძებნა. ხალხნო არ მაქვს მწვანე ფერი. კაი, სხვა გზა არ მაქვს. უნდა ჩამოვდო ჩემი ერთადერთი შანსი. ამ ბავშვმა გამაბრაზა ხალხნო. ფერი შეცვლა. ფერი იყოს ყვითელი. იმიტომ ყველაზე მეტი მაქვს. არა, წითელი იყოს, წითელი. არ არის, არ არის, არ არის. სწრაფი ვარ. ვიცი, უნო. ლურჯი უნო. ლურჯი უნო? ლურჯი უნო. თქვი რა ბოროტე ბავშვები ხართ რა. ყველაფერი ხალხო მოვიგეთ და ანუ იმას აღარ აქვს აზრი რა, მოვიგეთ. ხალხო მოვიგეთ. იმედია მოვიგეთ. მოგებული ვართ. მოიგეს ხალხო. წავა. კაი, სამამდეა თამაში, ნუ ხარეთ. თამაში სამამდეა მართლა? ხო ვთქვი ისიც. ეხლა აი ამას ვითამაშებთ. თქვენ აიღეთ ოთხი წითელი, მე ავიღებ. არა, თქვენ აიღებთ. ეხლა მე მივცემ იმათ ორ წითელს, ორ იმას და მეც ავიღებ ორ წითელს. აიღეთ 1 2 3 4 და მე ზუსტად იგივე მაქვს, ნახეთ. ორი ყვითელი, ორი წითელი. იმედია აქ გავიმარჯვებ. სულ სამამდე იქნება თამაში. არა, ქულებს ახლა ვინც უფრო მეტს აიღებს, მაგი გაიმარჯვებს. პირველი დავიწყებთ ჩვენ. აი დაიწყეთ თქვენ და მე გადაგიღებთ. მოდი ბიჭი ხარ, მარტო ხარ და გითმობ. მე დავიწყო. მაშ თქვენ უნდა დაიჭიროთ კამერა. ეხლა ჩვენი გიორგი. ეხლა იცოდი, აყურებინე. ეგრე არა. ასე? პირიქით. მოდი დავიწყოთ. ვინმე? ეს. არა. არის დაჭირე? არ შეცვალა. არა. სამი? არა, რატომ? 3 2 1. გიორგიმ ეს ხელი ერთ-ერთში ვერ მოარტყა. ისევ არ გაუმართლა. მიდი გია. ეს არ ითვლება და თავიდან უნდა ისროლოს. ნუ ასიანი! სად არის აბა? ეს ასიანად ითვლება! არა, არ ითვლება, არ ითვლება. ყველას აწერია უკვე ციფრები. ასიანი! რა ასიანი? კარგად. ასიანი, ასიანი ზუსტად ეს არ არის, თვითონ ეს რაღაც ციყვი თუ რაღაცაა. კაი ერთი, კაი ერთი. მაშინ მე ბზიკია. ამაში გავარტყამ და მაშინ 120. ხო, შეგიძლია. კარგი, მანუა, მოდი. შენ მე ავიღოთ. კარგი, მე წესრად. მოდი ჯერ დავიწყებ მე. თუ ჩემზე ცოტა ქულას ააგროვებენ ხალხმო, მაგი მაწყობს. ნოლიანი, როგორც მე. ეს ასიანი იყოს. ნოლიანი. შენ რა გინდოდა ასიანი? შენ ასიანი არ გაქვს. მარტო ეს არის ასიანი, მან ყველა გაარტყა. და ყველა აქა. აქ 50-იანი, 200 200 ქულა დავაგროვე ხალხო. აქ ათიანია? არა. აქ 50-იანია? არა. აბა, შემოწმე. ნოლიანია, მეც ხო ნოლიანად ჩავითვალე და მე მაქვს 200 ქულა. <gasps> 100 ქულა! ელა კიდე ერთხელ. ელა მთავარი ჯერია, შენ არ შეგიძლია ჩაერიო. კარგად ისროლე. არა, არა ერთ ერთი ქულა. მართლა მაღლა ისროლე, მაღლა, ბევრი. მე მაღლა ისროლე. ხო, მაღლა ისროლე. ლუკიანეს ხათრით. ოციანში გავარტყი. სადღაც ოციანში, ხო. ნუ ხო, რა ოციანად ისროლე. 120 ქულა. მეორე რაუნდში გახლავთ გიორგი გამარჯვებული. მოიგე. იმიტომ რომ მე ავიღე 200 ქულა, თქვენ აიღეთ უყურე 100. უყურე მე მოვიგე სინამდვილეში ხალხო. რატო? აქ 50-ზე გადასულია და 100-ზეც გადასულია. აუ, მერე რა მე 300 ქულა დავაგროვე. 300 კი არა 200. 300 ხო. არა, მოდი. კარგი. ერთით. და ბოლო რაუნდი, ვაიმე ბოდიში, ბოდიში. ბოლო რაუნდი. ავაწყობ ჯენგას და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით, ავაწყეთ. აი ასეთი, აი ასეთი გავიყურე. უბრალოდ ციფრებს ყურადღება არ მიაქციოთ რა. ანუ ასე ციფრები არაფერი არ არის შეიძლება ეწელოს ახლა. და ერთ-ერთ კაბადილს ვაგორებთ. აქ არის ვარტყვა 6-ის მეტი რიცხვი არ არის ავასაყოლი. ნუ ჯენგა ქვია, ჯონგი ქვია, მე რა ვიცი რა ქვია. მგონი ასე არის. მგონი ერთიანი თუ ამოგივარდებე, ერთიანი უნდა გამოიღო, ასე მგონი არის. მოდი დავიწყებ მე. მარიამე ცოტა ხანი ეგრძის. არ უნდა ცოტა ხანი, მგონი თუ უნდა. არ ვიცი. ხართ? უბრალოდ მე პირველი შენ ხარ რა და მეორე. და მესამე კამათელი სად არის? მე მესამე ვარ. ვახ. და მესამე ორი ამომივიდა. სად არის? ამომივიდა ორი და მოდი ახლა ამაზე გადავინაცვლოთ. ექვსიც, მარიამ, შენ სამ არის მაგინოთ უნდა გამოიღო ექვსი. მე სამ არის მაგინოთ? ხო. ა ჩემი კამათელი არა. მე მარიამს მოვუტან, ვიცი სადაც არის. არ გვინდა, არა, თქვენ ერთად ხართ, თათა, არა. აუ, არ დავიჭერ, მარი? და არა, გაჩ დავიჭერ. დაიჭერე. პირველ ჩვენ ვიწყებთ ახლა. დაჭერ. არა, პირველი ჩვენ მე ვიწყებ. აბა ვისაც უფრო ბევრი ამოუვა, მასე არის. არა, მაგრამ მე ხო ცოტა ვარ. მაგრამ ხედავ? კი, ხედავ. აი, ჩემი გამართო. ორიანი. უნდა გამოვაცილოს ახლა. აი. ახლა თქვენი ჯერია, გაგორეთ. ახლა ჩვენ ხუთიანი. ხუთიანი ხალხო, მოდი. განახეთ, ხუთიანი. ხუთი ციფრი კი არ უნდა გამოიღოს მას. ეს მე გამოვიღებ, ეს მე გამოვიღებ. ხო. ეს გამოიღეს. აჰა, ერთი გამოიღე და მეტი ახლა. ვინც აქ გაიმარჯვებს, აქ წაგე მერე უნდა შეუსრულოს დავალება. მოდი ესე ვთქვათ. უიმე, აი ეს გამოვიდა. მე გამოვიტანე კიდე. მე რამდენია? ეს ვინა ეს მეორე. 11-ია მეორე. მოვიტანო. 11 მინდა ცოტა შეატყობეთ და შეატყობეთ. არ გამოვა და წავიგებთ და წავაგებთ. ოპა 15. ამ ხალხმა ძალიან გამირთულეს უკვე ეს საქმე. და რამდენი დაგვრჩა? ერთი ხო? ერთი. არა, ორი, ორი! ორი რატო? ოკე, სამი გამოიღე და ორი. ნახავ. აი. ნუ, თამარ იმაც უკვე გააქურა და იქინაც გამოიღეს, დაადეს და ერთი დარჩათ. ხალხო. Final round. კაჭი, მოიცა ეს ამის გამოგება როგორ შეგვიძლია? ხო? ა? ამის გამოგება როგორ შეგვიძლია? ია. აი ეს გავაცილოთ. ოკეი. ახლა მე გავაგორებ ხალხო. მოდი ცოტა მომივა ერთიანი რა. ექვსიანი. დამიჭერ მარიამ? მოდი მე აა მარიამ დამიჭერ. მარიამ ეს ჩვენი მეორე კადრი. მარიამ, სულად ხო არ გიჭირავს რაღაცა? ხედავ? ხედავენ რასაც გამოიღებს. არა მეც უნდა დამენახო. აა მაშინ ეს. ოკეი. ახლა ორი, ექვსი. აუ, ექვსი რა არის? აი ხო. იყოს. აა იყოს. ერთი. ორი. სამი. ოთხი, ხუთი. მარიამ დაგერხათ? ა შენ არ ადე ზევიდან? თუ ბოლოს დაადე? ბოლოს. იცოდე ხომ რომ დაადე, მაშინ თუ წაგექცა ითვლება ეგ წაქცევად. და ამ რაუნდში მოგვემა და თქვენ ჯამში მოვიჩვენ. ხო? თქვენ მოიგეთ. ვიდე გიო შეგქნა. მე წავაგე. და ეხლა ამათ ნამუშევრი ჩემ სასჯელი, ნებისმიერი ერთი ცალი. არა, მე ეხლა ეს არის მაიონეზს დავადებ თემზე და შენ უნდა ჩაღო მაგაში თავი. ჩაღო. ეს თავი? არა, მასე არა, აი ეს. აა, სახე? სახე. ბევრი მაიონეზი იქნება? კი. ეცახმები მარიამ? მაიონეზი არა კაცო რა. მე. ვიცი მაიონეზი არა კაცო. თუ ფქვილში თავი. ფქვილში თავი? ფქვილში კი და მერე მაიონეზს შევასხავთ ცოტას. კაი. რა გავიმე მაინც არ მომწონს კაცრი. ასე. და მერე მაგ ასე გამიმეტეს მეგობრებო. და მერე ჩვენ რაღაცეებს დაგარტყით. ნახოთ ახლა. მწვანე ფურცლად დაგაყრით თავზე და მერე უნდა თქვათ და მერე არა, ეგ უკვე მეორეა. გადაბმა და არ არის გადაბმა. აი. მარტო ერთი რაღაც უნდა გააკეთო. ანუ ფქვილში უნდა ჩავღო თავი და მაიონეზი მე ჩემს მოდი მე ავდგები და თამარის დავუთმობ, თამარი რასაც გეტყვის ის გააკეთე. ა? თამარი რასაც გეტყვის ის გააკეთე. ანუ ჩავერებ. აი მოდი. მარტო გამოიყენო, ისე უნდა გააკეთო რაც იგი. აუ მაიონეზი. კაი ხო, თუ გინდა სხვა რამე მითხარით დავიყვე. მაიონეზი ძალიან ზრდი. რა რაც გინდა. თუ ეს გინდა, ეს პასუხი გინდა. ჩვენ რომ ყოფილიყავით, ჯერ არ გაგვიმეტი, ჯერ ძალიან მაგრად გაგვიმეტებდი, მაგრამ მოდი ავდგები და ადეგი ფქვილში თავი არა, მოდი და გარეთ, გარეთ გადი და მოვხსი. ან მოჭვი. ა თუ ნუ ხარ უზრდელი. მოიცა და გათიშე და მერე მოვიფიქრებ. აი, ცოტა ხანი გავაჩერებ და აი, მოიფიქრებ. აგი არიან ჩვენი გამარჯვებულები. მე დამარცხებული, აგი ჩემი ფქვილი. რა ვერ ავწირი. ცოტა დავინდე და ამიტომაც მარტო ფქვილში უნდა ჩაყოს თავი. ერთი, მოდი ცოტა ბევრია ჩავღოთ რა, არ სამი, სამი, ორი, არ მინდა. ერთი. აა! მოხუც კაცრა. არ თქვი ასე, იგი არის, ფუ თქვი, ფუ. ო, დამესვა. ოხ. რას გავა? ექცევა. ის მომო ხარ თუ ვიღაცა რო არის. ასე ქაღალდის შეხვევა. აი ესე დავიტანჯე ხალხო და ეს არის ჩვენი როლი და აი მოდი კიდე ჩავყოთ. აი მოდი ახლა ორჯერ ორი ის წააგენო და ორჯერ ჩაყავი. ო გაჩე! აღარ მინდა! აღარ გმოვის. აი ასე დაგვიმარცხო და ჩვენი ისა. და აი ამ სახით გაჩე! ამ სახით გემშვიდობებით და ასევე ამ დღეს იმიტომ ვწვალობთ რომ რა ქნა დაალაიქოთ ვიდეო, რა თქმა უნდა. კარგად.